მოკლედ, მოგესალმებით. დღეს არის 25 ნოემბერი. და ეს სკოლის შემდეგ არა ასეთ როდიზე და პირველი და მეორე ადგილოსანი ჰაუქსები ვართ ეხლა როგორც ხედავთ აქ. სხვათა შორის ასამბლეებზეც ეგრე დავხტივართ ერთად ტოპ 3 და ტოპ 8-ში. 8-ში, ტოპ 8. ტოპ 8. იეი. ხო და ეხლა რასთან ჩამოვედით და მე 7-მდე უსახლკარო ვარ. უსახლკარო. იმიტომ რომ ანუ 7-ზე სახლში რატო ვერ მიდიხარ? ბიჭო, სად ჩინდის და მერე აქ როგორ ჩემით როგორ მოვიდი. ხო და ანუ თუ გინდა წადი, თუ მაგას ამბობ, რა ვიცი, ხო. მოკლედ და ეს წამოვიყვანია, რომ აქ დამილობდეს 7-მდე და მერე მე 7-ზე წისქვილში უნდა ავბრძანდე. ხო და ეხლა 2 საათი აქ გვაქვს. გადავიღებთ მუკბანგს. მუკბანგ. ASMR-ს, დავიწყებთ ნიკოს ლიმონად. რა დააყენე ლიმონადს. აჰა. ეგრე არა, ისე, აი. ჩვეულებრივად. ხო იცი ამას არ დავედიტობ. ხო, ვიცი. მაგისთვის დრო არც ერთ არ გვაქვს. ხო და უბრალოდ შევაერთებ კადრებს და всё, that's it. მანდარინის ლიმონადი. მერე გამასინჯებთ როგორია. კი ბატონო, შეკვეთილი გვაქვს ატრია. ამის ამის ხელფასით. მე ეს ვიყიდე. ისი რა, ამას დიდი ელოცავი ჟანკადელას შენახებენ, რომ ქულები დაგვიწერა, ამიტომაც ხელფასს მოვითხოვთ. წლის ბოლოს მაინც ამ რამდენ რაღაცას ვაკეთებთ. ზუსტად. დაახლოებით 1000, უფრო მეტი, 10,000 ლარი საკმარისია. ანუ ქემში პრეფექტებს, ვინც დასრულები არიან, 300 ლარი აქვთ კვირაში რა და ანუ თქვენც წლის ბოლოს რამე ხო, თქვენ დადეთ ჩვენი. ეხლა ველოდებით რომ ატრია გამზადდეს. იცი რა, გპირდები რომ ეს დაიმახსოვრე რამდენჯერაც ვიყიდი, მე ხელფასი რომ ექნება, მე დაგპატიჟებ ძალიან ბევრჯერ და ამას ხელფასი რო ექნება და ძალიან super rich რო ექნება, ამის ვილაში რო ვიცხოვრებ, არ იცის. არა, იცი რა, ანუ ეხლაც მართლა გეუბნები, ანუ ძალიან ბევრჯერ ვახარჯინებ ამას ჩემზე ფულს და არ არის კაი. მაგრამ დეას ვიცავარ, ევროპაში რო წავალ და მექნება ჩემი ხელფასი, წავიყვან ანუ ამსტერდამში რამე ძალიან ანუ ისა no budget იმაზე წავიყვან. Shopping. ხო და დავახარჯინებ. და მე დავახარჯინებ, მე დამახარჯინებს. იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მართლა. დღეს ისე რა მოხდა? რა შეგვიძლია ვთქვათ? მათემატიკაზე სამი ინგლისური. სამი ინგლისური და ანუ გამწარებული მწერ გამოცდას mock exams არჩილ, ანუ გუფრანი მე მუქრებ რომ ამაში თუ ცუდ ნიშანს მიიღებო, ან დაჟე აი ჩათვალეთ რვიანს თუ მიიღებო, არჩილს გავუგზავნი რომ როგორი disappointment ხარო და გოგო დგას და მიყურებს ჭამს. არა, ვჭამ სპაგეტის. ბიჭო. ხო, ჭამს. მაქანა ვჭამე, ეს ნამცხვარი ძალიან გემრიელი ლებარდელის გამოცხობე. ვაიმე ხო, ანუ შე გასინჯე? არა, მაგრამ შევდივარ და აი ამ ხელად ძალიან კარგი იყო ხო, ძალიან დიდი ყუთი იყო. და მაგის ეგ ყუთი ხო იყო და ცალკე მერე იდო ისინი. Crazy. აჭები. და მოკლედ ძალიან ანუ რამდენჯერ გიგდებთ მაგ პოლს. და ძალიან კარგი იყო მოკლედ ეგ ხო ჭამე, მერე მეთქი გუფრანს მეთქი ვეუბნები რომ მეთქი ქეიქ ვჭამე მეთქიო და მერე სპაგეტს ჭამე. არა, არა მე გამომიჭირეს. მე ვუთხარი გუფრანს მეთქი ქეიქ თქო რა ვჭამე მეთქი, იმიტომ რომ არ ისმოდათ ესე lip thing, ვაიმე, ლიფის არ ეს. გუფრანს ვუთხარი რა მეთქი უთხარი, ანუ ჰელენა წავიდა სტეპლერი რომ მოეტანა რა და ვაიმე აი ხო გითხარი? აუ დებილი ეგ ჩემზეც დამცინებს ეგ. აი მეც დამცინიან ეგენი, კარგი რა. აი კიდე. Who why do you care about that? აუ ღაბაბი მაგ და რაღაცნაირად. არ გაქვს. ეხლაც რაღაცნაირად მაქვს თქმა ნახე. ეს იმის გამო. ეგ მეც მაქვს რაღაცნაირად ხოლმე. იმის გამო მაქვს ეხლა ესე რომ გუშინ დავიძინე სველი თმით და მქონდა რაღაც ძალიან კარგად რა დაყენებული, დაჟე ბობი ფინები ჩავიცვე და ხო, მე ის ანუ სველ ხო, ანუ ეგრე არ ტალღოვან ხმები, მე ხო ტალღოვანი შეხო კულ რაღაცა. ანუ სველზე რო არის შებ ძალიან კარგად არა, მაგრამ მაინც ყოველთვის ღამე ვიმ, ნუ მერე რო ვიძინებ ეგრევე ხო და ანუ მაგითი რო იძინებ მერე აი მართლა ესე მქონდა თმა. წავა მეგონი ისინი ადგნენ. გადავედით. ცეკვა მეღონა და ეხლა ვიყავი შევამოწმე ჩვენი Moodle-ში და არ იყო მზად. რამდენ ხანშია? ერთ წუთში. დამრეცი ხო და აუ. აა ტასოს მესიჯი ვნახე თუ მე მომწერა რომ იმას გავსო, თითქოს მოკვდიო და in remembrance გავსო. და მე ისე ეგ არ დაგინახიათ, არ დაუჭერია. აა კამერასაც არ დაუჭერია, არ დაუფიქსირებია. ამას და ამას დავაზუმებ, მარტო მაგის გამო დავედიტებ. აბა არ ვაედიტებ, ან ედიტ და ეს ფიცით რა არღვია უკვე ფრომის. მოდი გაგვისინჯე. დავიწყოთ. ეს ღარ დაგექცე ესე რომ. Crispy. Crispy. Crispy as fuck. აბა გასინჯე. ეს კაია. აბა მომწონს. ისე რა. არ მომეწონა. მოდი ამ ჩანელს გავქვათ ნიკოს და თეკლას მუკბანგები. კი. და გავდოთ daily ისინიც, მაგრამ მუკბანგებიც. კი. ოღონდ ჩვენ ისეთი არ ვართ რა, აი სოფია წუდია რო იყო, ინტერვიუებს რო იღებდა და მაგას რო დებდა. No. Bitch, this is going on YouTube. მე? მე ვინ ნახავს კიდე? არა, ანუ მე ეს იცი საიდან ვიცი? წუდიას ქონდა ბლოგი რა, თუ ვლოგი. ვიცი ხო. და ყოველდღე და ყოველდღე 10 ქულა წეროდა მაგაში რა და ამ ბლოგებში ვლოგი იყო, უბრალოდ სკოლაში ხალხს ეკითხებოდა აი ესე რაღაცებს, რომ ოქრო თუ ვერცხლი. კაი, ჩვენ ნახე, ამას დავდივით, ახლა ორივეს დაგვეწერება თუ ცალ-ცალკე დაგვეწერება გაყოფილი ქულები? ცალ-ცალკე. თუ გაყოფილი თუ ცალ-ცალკე სრული ქულები? ანუ შენ 10, მე 10. ნუ რავი, იმედია. უი, იმ ქალმა მითხრა რომ 10 წუთში იქნებაო. აა, ჯერ არ გასულა წუთი. ჯერ არ გასულა წუთი. მოკლედ ხალხო, პირველი ვიდეო დაიდო საპერფექტოს TikTok-ზე. მოვიდა ეგ დრო, დაგვიდგა. ეგ დრო და გვეღირს რა მოკლედ. ისე უცნაურია, მაგრამ ვერაფერი ერთი დღე იყო მარტო მგონი წლის განმავლობაში, რომ ყველა პერფექტი არა, რამოდენიმე დღე იყო და ვერაფერი, ანუ ვერ მოვაბით, იმიტომ რომ არ მოწონათ იდეები. რას ვიღებდით? სამწუხაროდ. და აი 13 კაცი რო არის, ზოგს კაი თამა აქვს დღესაც, ხო, ზოგს მე ცუდი. ვიცი თუ არა. ცუდად მაცვია. ეგ ტრენდი მე არ მომწონს. მე მკითხო, რომ პერფექტის ფოტოში ღაბაბიმა გასაპარსი ვარ და თმა რას მიგავს? ხო, მაღლა ეგ ძალიან არ თქვა. ცოტა. მივხვდი ხარ. Learn your lesson, huh? Daily life of თეკლა და ნიკო დავარქვათ. Okay, yeah. ოღონდ ის მოსულა რა, რომ ერთი არ იყოს და მეორე არ იყოს, მაგრამ ორივეს დაეწეროს ქულები. აი, თუ ზოგს გადავიღებთ ერთად. კაი, მაგრამ ანუ ნახე მაგალითად შენ არ ხარ რა და ცუდად ხარ და სახლში გდიხარ. მაშინ არ ვიღებთ მაგ დროს. და რატო ესე შეგვიძლია ყოველდღე გადავიღოთ, ყოველდღე დაგვეწერება ორივეს 10 ქულა. კაი, ნახე აბა. You have 5 new notifications. არაფერი არ ჩანს, მაგრამ გახედე. Wait, როგორ უნდა ვერ ატრიალებ, ეგაა პრობლემა. ანუ ეს ატყერი. Wait, ჩანს. აი მე რა არაფერი არ ჩანს. ანუ ვართ მარტო. არაფერი არ ჩანს. Don't ask us why. და მას ანუ თუ დავიკარგეთ. აჰა, აი ხე გამოშეს კარგად. ანუ ესე ლამაზია რომ უბრალოდ კამერაზე არ ჩანს. ისა. და ეხა ეხა რაღაც რო 2 3. მოდი. ბიჭო ძალიან მისწინა ნაზახი და იმედი არაფერი არ ჩანს. ანუ მართლა აი იქ წავიდეთ. იქ და ესე დავიარეთ. არა. ანუ ღამე მას რომ მომდევს და ვერაფერს ვერ დავინახავ და რამე ხე დავან ხოლმე. აი მე ძალიან აი ხა ხეს შევეჯახებით. ვაუ. ანუ მართლა აუ. აუ მე უნდა მოусმენდა რა ხოლმე. მე რა ლამაზია წისქვილი ესე. ეხლა შევაჩნი. არა. აი კი წადი ხო რატომ ხარ? მოსულა ჩემი დეიდა. That is our car. ხო და ეხლა რომ მიმატოვებს და წავა და დაიწყებს ალბათ ვერაფერს ვერ ჭამას. რატო? აბა ისე. ეხლა წავა აი იმენა შეჭამს რამეს და მე მომიწევს მარტო ეს რა? ეს რა არის? ეს არის თეკლა. Love you. Bye. Have to go now.